მოგესალმებით. პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი. სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფაროლა მუშაობს. დღეს გადაცემაში ნახავთ. რამდენად აუცილებელია კოხლეარული იმპლანტაციის დროული გაკეთება და როგორ ხდება სმენის აღდგენა. ორსულობის ნაადრევ ეტაპზე გასათვალისწინებელი წესები, რომლებიც მომავალ დედებს სპონტანური აბორტისგან დაიცავს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ ბავშვებზე, რომელსაც თანდაყოლილი სიყრუე აქვს, ტრაგედია, რომელიც ნებისმიერ ოჯახს შეიძლება შეეხოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლებმა ბავშვის დაბადებიდან პირველი რამდენიმე კვირის განმავლობაში მისი სმენა შეამოწმონ, რაც საშუალებას იძლევა თანდაყოლილი სიყრუე ადრეულ ასაკშივე გამოვლინდეს. თანამედროვეობაში, როგორც თანდაყოლილი, ისე შეძენილი სიყრუე განკურნებადია. მედიცინას უკვე დიდი ხანი აქვს არსენალში უნიკალური მაღალტექნოლოგიური მეთოდი, რომელსაც კოხლეარული იმპლანტაცია ეწოდება. ოპერაციის შემდეგ ბავშვს არამარტო სმენა უბრუნდება, არამედ ლოგოპედის ჩარევის შემდეგ მეტყოლებასაც იწყებს და საზოგადოებაში ინტეგრაციას არ უჭერს. ამ თემაზე თბილისთან ოტორინოლარინგოლოგი ვლადიმერ კვაჭანტირაძე ჩაგვერთვება. მოგესალმებით, ბატონო ვლადიმერ, დიდი მადლობა ჩართვისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს. ბატონო ვლადიმერ, პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ სიყრუის მკურნალობა ეს თანამედროვე მედიცინის მნიშვნელოვანი მიღწევაა და კოხლეარული იმპლანტაცია ერთადერთი ტექნოლოგია, რომელიც 5-დან 1 გზნობის, ანუ სმენის აღდგენის საშუალებას იძლევა. როდის დაიწყოთ პირველად ეს ოპერაციები და დღეს რამდენად ხელმისაწვდომია და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ამ ტიპის ოპერაციები? კი ბატონო, მართლაც საჭირო როტო საკითხია და მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ხუთივე გზნობა აუცილებელია, ხუთივე რეცეპტორი, რაც არის ადამიანისთვის, აუცილებელია თანაბრად და ყველა გზნობიარე ორგანო მუშაობდეს როგორც საჭირო, განსაკუთრებით სმენის. რაც შეეხება ეს ოპერაციები, პირველად ევროპაშიც კი ძალიან გვიან პერიოდში დაიწყო, ეს დაახლოებით 1975 წელს ავსტრიაში ვენის უნივერსიტეტის პროფესორები ინგლბერგი თავის მეუღლესთან ერთად, ჰოფენჰაუერი ამ მეგონი აღარ მახსოვს ზუსტად, მეუღლესთან ერთად 1975 წელს შექმნეს აპარატი და მერე რა თქმა უნდა დაიწყო უფრო განვითარება და ამ წლებიდან უფრო დავიდა ამ აპარატის დახვეწა და მოდელირება. ჩვენთან რაც შეეხება საქართველოში და განსაკუთრებით თბილისში, პირველად დაახლოებით 90-იანი წლებიდან და გაუმჯობესდა 2000-იანი წლების დასაწყისში პროფესორი შოთა ჯაფარიძის მეშვეობით, მან იარა აქტიურად ევროპის ქვეყნებში შეისწავლა, პირველი იყო, პიონერი იყო ამ ოპერაციებთან დაკავშირებით, რომელიც შეისწავლა და ძალიან სუფასონად და წარმატებით აკეთებდა, ძალიან ბევრი ოპერაცია ჩაატარა, ადრე თბილისის რესპუბლიკურ სამეთოში აკეთებდა და ახლა საკუთარი კლინიკა ჯაფარიძე ქევანიშვილის კლინიკაში, სადაც თავისი მოწაფეები აქტიურად აკეთებენ ამ ოპერაციებს. რა თქმა უნდა, ასე ყოველდღიურად და ასე მარტივად არ კეთდება, იგეგმება აპარატების ჩამოტანა და თავისთავად ოპერაციაც განსაკუთრებული, მაგალითად წელიწადში თქვათ 1-2 კვირით ტარდება ეს ოპერაციები, მაგრამ ჩაწერით და მომზადებით ფაქტობრივად აქტიურად კეთდება. და ბატონო ვლადიმერ, ესე იგი მუშაობ რომ კლინიკაშიც მე ვმუშაობ და ძალიან წარმატებით და მაყოფილი პაციენტებიც ბევრი ყავს. ბატონო, თითქმის ნახევარსაუკუნოვანი ისტორია აქვს, როგორც მიხვდით, ანუ ოპერაციის დროს და პრაქტიკულად ცოცხალი ყოვლის ჩანერგვა ხდება. როგორ მუშაობს თლიანად ეს იმპლანტი და რას ეფუძნება ამ იმპლანტის მუშაობის პრინციპი? ხო, ჩვენ როგორც ვიცით, როცა ასაკოვან სმენის დაქვეითება აქვს ადამიანებს, დაახლოებით 70-80 ასაკში მეტნაკლებად სმენის აპარატი, როგორც ხედველობის ხედველობა აქვეითება, ასე არის სმენის დაქვეითება, შესაბამისად ადრე და ახლაც აქტიურად ვიყენებთ სასმენ აპარატებს და ატარებენ სასმენ აპარატს ეს ადამიანები, მაგრამ როცა პაციენტები არიან ახალშობილები, რომლებმაც უდა უფრო კეთრი დაქვეითება აქვს სმენის და ასე სასმენ აპარატით სმენის აღდგენა ვერ ხერხდება, ზუსტად ამ სასმენი აპარატის ჩანაცვლება უფრო ცუდად ნათქვამია, უფრო გაუმჯობესება, იმიტომ რომ ძალიან კეთრად სმენის დაქვეითებულ პაციენტებს აღუდგენს სმენას. ასე რომ თქვათ, ამ დროს ანუ მექანიკურად რო აღწეროთ, ლოკოკინას რეცეპტორები არის დაზიანებული ჩვილ ბავშვებში,
აი მაგალითად ახალშობილებში, რომელიც არის სხვადასხვა მიზეზებით გამოწვეული, თქვათ მედიკამენტებით, ტოქსიური, ოტოტოქსიური პრეპარატებით, შეიძლება ორსულობის დროს ორსულების წვავე ვირუსული ინფექციები, რომელიც ნაყოფზე მუშაობს ოტოტოქსიურად, აზიანებს სასმენ რეცეპტორებს, მაგრამ სამაგიეროდ სასმენი ნერვის ბოჭკოები არის შენარჩუნებული ზუსტად ამ რეცეპტორების აქტივაციას და ამ რეცეპტორების ჩანაცვლებას აწარმოებს ეს აპარატი, რაც არის კოხლეარული იმპლანტი, ხდება თავის არეში, ასე რომ ქირურგიულად, ასე რომ ვთქვათ, ჯერ უხეშად და მერე აღწევ დამონტაჟება და ასრულებს რეცეპტორის ფუნქციას, რომელიც ამ გერებს გადაიტანს ნერვულ ბოჭკოებში, ბოჭკოებით და იქიდან უკვე თავის ტვინში, როგორც გერებად, ისე ყალიბდება და ხდება აღქმა. და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვნად აუმჯობესებს სმენის დაქვეითებულ ბავშვებში სმენის აღქმას. გასაგებია, აპარატი უფრო თულად მონაწილე, თულად მოქმედი ადამიანებზე. და ვლადიმერ, ქერ ახსენეთ ბავშვები, ბუნებრივია, ჩდება შეკითხვა, რა ასაკიდან არის დაშვებული და რეკომენდირებული ოპერაციის ჩატარება და ზოგადად უფრო აგვიანდება, მით უფრო რთულდება, თუ ამ შემთხვევაში დაგვიანებას არ აქვს მნიშვნელობა. როგორ მუშაობს? ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. პირველ რიგში აქვს, რა თქმა უნდა, ასაკს. წლამდე ოპერაციის გაკეთება არ არის მიზანშეწონილი. ყველაზე იდეალური ასაკია წლიდან, ერთი წლიდან სამ წლამდე. თუ ყველაზე მაქსიმალური ასაკი შეიძლება 12 წელი აღვიქვათ. და რატომ? იმიტომ რომ იქ ხო ხელოვნურად იდგმება სასმენი რეცეპტორები და შესაბამისად ბოჭკოებს, რაც ნერვულ ბოჭკოებს, ამ სასმენი რეცეპტორების აღქმა თავიდანვე უყალიბდება. წლამდე არ არის ეს ჩამოყალიბებული და არ არის აუცილებელი, მაგრამ წლიდან სამ წლამდე არის იდეალური ასაკი. თუმცა აქაც ხდება დაყოფა ბავშვებში, რომლებიც დაბადებიდანვე აქვს სმენა დაქვეითებული, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაზე იგულისხმება წლიდან სამ წლამდე, მაგრამ არიან პაციენტები, რომ მაგალითად 2 წლამდე, 3 წლამდე ჩვეულებრივად საუბრობდნენ და შემდეგ რაღაცა ვირუსული ინფექციების შემდეგ განუვითარდა ნეიროსენსორული სმენის დაქვეითება, ანუ ეს რეცეპტორების, რაც აღნიშნეთ, ამ რეცეპტორების დაზიანება და თუ ეს აღინიშნება ორივე ყურში და ეს რეცეპტორები არის დაზიანებული დაახლოებით 400-დან 5000 ჰერცამდე მიმღებლობა არ აქვს, 90 დეციბელზე ნაკლებია, შესაბამისად ამ შემთხვევაში კეთდება ოპერაცია. ბავშვთა ასაკისთვის ეს აღქმა და შეგუება ამ ელექტროდების ხდება უფრო მარტივად და შესაბამისად ეს ასაკი უფრო მიზანშეწონილია ოპერაციული ჩარევისთვის, ვიდრე შემდგომი პერიოდი. და რაც უფრო გვიან გაკეთება დაბადებიდან პრომუნჯი ბავშვებზე, ასე რომ ვთქვათ, უხეშად გვიან დაგვიანდება ოპერაცია, შესაბამისად ადაპტირებაც უფრო რთულად ხდება ამ მექანიკური ჯაჭვთან, ამ მექანიკურ ჯაჭვთან ახლად შექმნილ, ასე რომ ვთქვათ, სასმენ აპარატთან. შესაბამისად 1-დან 3 წლამდე ეს არის ყველაზე იდეალური ასაკი ოპერაციისთვის. და როგორც ყველა მაღალტექნოლოგიურ მოწყობილობას, მასაც აქვს ალბათ რაღაც ექსპლუატაციის ვადები, მასაც სჭირდება ალბათ ავტონომიური კვების წყარო და ასე შემდეგ. როგორ ხდება მისი მოვლა და რა პერიოდში ერთხელ არის საჭირო მისი განახლება თუ ახლით შეცვლა? როგორ მუშაობს სისტემა? კი ბატონო, სორი შეკითხვა და სორი შენიშვნა. შეიძლება რამოდენიმე კლინიკაში კეთდებოდეს კოხლეარული იმპლანტაციის ოპერაციები, მაგრამ მისი ჩანაცვლება და შემოწმება მხოლოდ ჩვენ კლინიკაში ხდება და წარმოებს. ესე იგი, ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ორი ნაწილი, უნდა გავყოთ აპარატის ერთი აპარატი, რომელიც ოპერაციის დროს თვითონ ხდება ბრულის ბორჟზე მიმაგრება, ანუ ორი ნაწილისგან შედგება, ასე რომ ვთქვათ, საუბრად აპარატი, კოხლეარული იმპლანტი ორი ნაწილისგან, ერთი ოპერაციაშივე, ოპერაციის დროსვე კეთდება მიმაგრება ბრულის ბორჟზე და ხდება ანუ მიმღები და მეორე ნაწილი ელექტროდები, რომლებიც თავსდება კოხლეარში. შესაბამისად ეს მერე გარედან იკერება ფასიებით და კანით და მუდმივად რჩება. თუ რამე ტრავმა არ მიიღო, თუ რამე დაზიანება არ მიიღო, ეს შიდა მოწყობილობა ოპერაციაშივე თავსდება თავის არეში, თავის ლოვან ნაწილში, ბრულის ბორჟზე და ლოკოკინაში. არის მეორე ნაწილი, რომელსაც ჰქვია
მიკროფონიდან შემდგომ და გადამამუშავებელ იმპულსებად ეს აპარატი, რომელიც მაგნიტით თავსდება ამ ჩანერგილ აპარატზე. ეს გარეთა მოწყობილობა, როგორც სასმენი აპარატები რომ არის ასაკოვანი ადამიანების სასმენი აპარატი, დაახლოებით იმას წააგავს და ამ მაგნიტით ხდება ფიქსირება და ეს მაგნიტში ამ აპარატში არის თავისი ელემენტები, შეიძლება შეიცავდეს და აკუმულატორი ელემენტები, მალევე ჯდება ჯობია თავისი აკუმულატორით, რომელიც 6 თვეში ერთხელ უნდა შემოწმდეს და თუ დაზიანდა შეიძლება გამოიცვალოს, ან თუ უფრო გაუმჯობეს და ესეთი აპარატი ხო არის მედიცინა განვითარებისკენ მიდის, უფრო მოკლე ფორმის ან რაღაცა, შეიძლება იმ აპარატზე, რაც არის ოპერაციის შემდეგ, ეს ახლად გარეთა აპარატი ჩანაცვდეს, ან შეიცვალოს, ან თუ გაფუშთა გამოიცვალოს, ასე რომ თქვა. და შიდა აპარატს თუ ტრავმა არ მიიღო და დაზიანება, იმას გამოცვლა არ სჭირდება და ის რჩება მთელი ცხოვრების განმავლობაში მუდმივად. გასაგებია, ხო? ბატონ ვლადიმერ, ანუ რა პროცედურები უნდა გაიაროს მანამ სანამ ბავშვი შეეგუება აპარატს და რამდენ ხანს გრძელდება ზოგადად შეგუება და აღდგენის პროცესი და ხდება თუ არა ისე რომ მაგათად იმპლანტაციის შემდეგ მაინც ვერ ღდგება სმენა და საჭიროა განმეორებითი პროცედურა ან სხვა მიდგომა? გასაგებია, კი ბატონო, თვითონ ოპერაციის გაკეთება არ ნიშნავს, რომ ბავშვს სმენა აღუდგა და ეს პრობლემა გადაწყდა. ერთია ოპერაცია, შემდგომია ოპერაციის შემდგომი პერიოდი. თვითონ ოპერაციის სრულობა 2 საათი მიმდინარეობს და დაახლოებით 3-4 კვირის განმავლობაში გარეთ აპარატის მიმაგრება არ შეიძლება. შინით აპარატი რაც დაფიქსირდა და ჩამაგდა ტანქვეში, რომელიც დამაგდა, ასე რომ ვთქვათ, უხეშად ქალას ძვალზე, დრულისებრ მორსე, თავისი რეცეპტორებით, თავისი ბოჭკოებით, ეს უნდა შეხორცდეს, დასრულდეს ეს შეხორცებითი პროცესი და 3-4 კვირის შემდეგ უნდა დაფიქსირდეს ახალი აპარატი. აი შემდგომ ხდება უკვე გერების ახმა, მაგრამ ამაში ეხმარება როგორც თვითონ ქირურგი ოტოლარინგოლოგი, ასევე ხდება სურდოლოგია, არის ასეთი მეცნიერება, ან ლოგოპედები, სურდოლოგები, რომლებიც ბავშვებს ფსიქოლოგიურად ვარჯიშებს უტარებენ და ხდება ადაპტირება და ეს შეიძლება გაგრძელდეს 6 თვიდან რამოდენიმე წლამდე. ამაში აქტიურად მონაწილეობენ თვითონ ბავშვების მშობლებიც. არ არის მარტო რომ ასე ოპერაცია გაიკეთა და დამთავრდა, მთელი ვარჯიშებია, მაგრამ აბსოლუტურად 2-3 წელიწადში ისე ჩვეულებრივი მეტყველება აღდგეს, როგორც სრულფასოვან ადამიანს. მაგრამ არის ხშირად სამწუხაროდ, როცა აქვს სასმენი ნერვის პრობლემა, ანუ რეცეპტორების დაზიანება სხვა შეჭიდულ გენეტიკურ დაავადებებთან ერთად კომბინაციაში, ან სხვა დაავადებებთან კომბინაციაში. მაგ შემთხვევაში უკვე რთულია და უფრო გახანგრძლივებული პერიოდი ჭირდება რეაბილიტაციის, აღდგენით თუ შეფასებით, ისა შეგუებით რეჟიმს. მაგრამ აქაც ფსიქოლოგები, სურდოლოგები, ლოგოპედები და ოტოლარინგოლოგები მშობლებთან ერთად, რა თქმა უნდა, ერთიანობაში ვარჯიშობენ, ავარჯიშებენ ბავშვს და ეხმარებიან შეგუებას და აღქმას ამ გერების და ჩვეულებრივ სრულფასოვან ადამიანად, როგორც ხშირად დადებითი შედეგებით მთავრდება ამ მექანიზმში, არიან ეს ადამიანები და ეს ამ პროფესიის წარმომადგენლები აქტიურად მონაწილეობენ, რომ მივიყვანონ საქმე ბოლომდე, რა ასე ვთქვა. და ბოლოს, ბატონ ვლადიმერ, რა პერიოდზეა გათვლილი აპარატის მუშაობა და რა პერიოდში ერთხელ ელემენტის შეცვლა გასაგებია თუ, მაგრამ თვითონ მოწყობილობა, რომელიც მრავალ კომპონენტურია, მისი მოქმედებისა და რა პერიოდზე არის გათვლილი და ზოგადად რა უნდა გაითვალისწინოს მშობელმა პირველ ეტაპზე, სანამ ბავშვი ატარებს იმპლანტს? როგორც ვთქვით, უნდა გაითვალისწინოს ის, რომ არ უნდა მიიღოს თავის ტრავმები, განსაკუთრებით იმ ადგილზე, სადაც ჩატარდა ოპერაცია და რა თქმა უნდა იმ ყურზე. ხშირად ხდება, თუ ორმხრივი ნერვი არის დაზიანებული, ორივე მხარეს ჩვეულებრივად კეთდება, რომ ბავშვი იყოს სრულფასოვანი და ადაპტირდეს სრულფასოვან და გაიზარდოს სრულფასოვან გარემოში, როგორც ჩვეულებრივი ჯანმრთელი ბავშვები. შესაბამისად, შიგნით ჩანერგილი აპარატს გამოცვლა და ხელის მოკიდება არ ჭირდება, თუ
არ დაზიანდა და ეს იშვიათად არ ზიანდება, თუ რამე ტრავმა არ მიიღო, რაც შეეხება გარეთ აპარატს, 6 თვეში ერთხელ უნდა შემოწმება როგორც ელემენტებს, ისე აკუმულატორს, ისე სადენებს და ასე შემდეგ. თუმცა ხდება გამოკვლევა პირველადად ოპერაცია, როცა ჩატარდება, უნდა გაკეთდეს კომპიუტერული ტომოგრაფია, რომ შეფასდეს სადენები როგორ მოთავსდა კოხლიაში, ხომ სწორად ატარებს ესე ელექტროდებს, ესა ელექტრო იმპულსებს, ამას ერთად თუ როგორ შეეწყო ჩანერგილი. დიახ. სამწუხაროდ ხარვეზე გვაქვს. დიდი მადლობა ბატონო ვლადიმერ, სამწუხაროდ ხარვეზე გვაქვს, მაგრამ პრინციპში ყველა საკითხი და ყველა აქტუალური შეკითხვა დავასრულეთ, დაგემშვიდობებით, დავემშვიდობები. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსის შეკითხვებს ოტორინოლარინგოლოგი ვლადიმერ კვაჭანტირაძე პასუხობდა. ახლა კი შემდეგი თემა. სპონტანური აბორტი მუცლის მოშლა არც თუ იშვიათი მოვლენა და ურსულობის მე-20 კვირამდე ვითარდება. ეს მოვლენა ახალგაზრდა წყვილებისთვის სერიოზული თავსატე ხე და პოტენციურ მშობლებში სერიოზულ ფსიქოემოციურ რეაქციასაც იწვევს. მრავლობითი სპონტანური აბორტების მიზეზი უმეტეს შემთხვევაში ცნობილია, თუმცა კომპლექსური დიაგნოსტიკური გამოკვლევა ზუსტად განსაზღვრავს მუცლის მოშლის კონკრეტულ მიზეზს. რა ფაქტორები იწვევს სპონტანურ აბორტს და როგორ ებრძვის თანამედროვე მედიცინა ამ პრობლემას? ამ თემაზე ჩვენი შემდეგი სტუმარი მეან გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი ირმა რამიშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით ქალბატონო, ირმა, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის, ძალიან აქტუალურ თემას უნდა შევახოთ. მოგესალმებით, მაყურებელს მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. და პირველ რიგში დავიწყოთ, რატომ ვითარდება ეს მოვლენა, რომელიც წყვილებში სერიოზულ პრობლემას იწვევს და თუ ეს განმეორებითია და ხშირად ვითარდება, ბუნებრივია საჭიროებს სპეციალისტის ჩარევას. რას უკავშირდება სპონტანური აბორტი და ურსულობის მოშლის ეს მოვლენა? დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა ფრიად მნიშვნელოვანი გახლავთ, განსაკუთრებით ისეთი დემოგრაფიული მონაცემის მქონე ქვეყნისათვის, როგორი ჩვენი საქართველოა. მოდი თავისუფლებას მივცემ, დღევანდელი ჩვენი საუბარი დავიწყოთ დეფინიციით, განმარტებით, რა არის სპონტანური აბორტი. ეს გახლავთ კლინიკურად დადასტურებული ორსულობის შეწყვეტა, ცოტა შეგისწორებთ, არა 20, არამედ 22 კვირის გესტაციის ვადაზე და ან 500 გრამი და ნაკლები მასის მქონე ნაყოფის ექსპულსია საშვილოსნოს ხრუდან. რატო იქნა შემოღებული ეგეთი დეფინიცია? იმიტომ რომ ორსულობის შეწყვეტას 22 კვირამდე ჩვენ ვეძახით 22 კვირის ჩათვლით აბორტს, 22 კვირი და თუნდაც ერთი დღე იყოს ორსულობის ვადა, ეს უკვე განისაზღვრება როგორც მშობიარობა. ეტიოლოგიური ფაქტორი, ანუ გამომწვევი მიზეზი 12 კვირის ვადამდე ორსულობის შეწყვეტისას არის ერთი ჯგუფი, შეიძლება ესე დავყოთ, და 12-დან ვიდრე 22 კვირის ჩათვლით განისაზღვრება სხვა ჯგუფად. ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ, რომ თანამედროვე მედიცინა ძალიან დიდ დროს, ენერგიას, მატერიალურ, ტექნიკურ თანხობრივ რესურსს უთმობს, რომ შესწავლილი იქნას საბოლოო ჯამში. საერთო ჯამში რა განაპირობებს, რატო ვითარდება შეწყვეტილი ორსულობა, ანუ სპონტანური აბორტი. ჩვენ რო შევადაროთ 10 წლის უკან მედიცინის სიტყვა, ეგრეთ წოდებული თანამედროვე სიტყვა და დღეობით 2024 წლის თანამედროვე სიტყვა და შევადაროთ პროტოკოლები, როგორ მართავდით 10 წლის უკან შეწყვეტილ ორსულობას და როგორ მართავთ დღეს, საკმაოდ სხვაობა გახლავთ. მე შემიძლია მოგახსენოთ, რომ დაახლოებით აი 8-9 თუნდაც 10 წლის უკან საუბრობდით, რომ 12 კვირის ვადამდე 50% შემთხვევაში იყო მხოლოდ ქრომოსომული ეტიოლოგიური ფაქტორი. დღეს კი, დღევანდელი გადასახედიდან 2024 წელს ჩვენ საუბრობთ ესე, რომ აბორტუსების, ანუ გამოძევებული მიღებული მასალის შესწავლის შედეგად აღმოჩნდა, რომ 70-80% ეტიოლოგიური ფაქტორი განპირობებული არის ქრომოსომული აბერაციებით, ქრომოსომული პრობლემებით. ანუ გენეტიკური მაყურებლის სხვაგან გენეტიკური ფაქტორი და ამ შემთხვევაში პრაქტიკულად წინასწარ განწყობა არსებობს იმის, რომ წინასწარ განწყობა შეიძლება იყოს, თუ კი მემკვიდრეობა დატვირთულია, მაგრამ შეიძლება არ არსებობდეს, იმიტომ რომ როგორ მოიქცევა განაყოფიერების შემდგომ უჯრედი, როგორ განვითარდება, ეს ჯერჯერობით მედიცინისათვის უცნობია. ამიტომ პრევენტაბელურად ვერანაირად ვერ ვისაუბრებთ იმის შესახებ, რამ შეიძლება განაპირობოს შეწყვეტილი ორსულობის არსებობა. დღეს სტატისტიკურად შეიძლება ვთქვათ ესე:
თუკი ქალს ანამნეში ერთხელ მაინც ჰქონდა შეწყვეტილი ორსულობა, მაშინ 20% შემთხვევაში მოსალოდნელია შეწყვეტილი ორსულობის არსებობა. ორჯერ და მეტად თუ ქონდა შეწყვეტილი ორსულობა, ლაპარაკობთ, რომ 20-დან 43% შემთხვევაში მოსალოდნელი გახდა. ამიტომ არის აქტუალური კითხვა, როგორ უნდა მიხვდეს ქალი, რომ ორსულობის შეწყვეტა ხდება, ხშირ შემთხვევაში პროცესი შეუმჩნევადაც მიმდინარეობს, თუ ეს ადრეულ ეტაპზე ხდება და როგორი არის ამ შემთხვევაში განსაზღვრა, არსებობს თუ არა კრიტერიუმები, რომლითაც ვადგენთ ამ ყველაფერს. ირაკლი, ძალიან კაი შეკითხვა გახლავთ. თუ მიაქციეთ ყურადღება გადაცემის დასაწყისში, ჩვენ თქვით კლინიკურად დადასტურებული, რადგან არსებობს შეწყვეტილი ორსულობის მაღალი პროცენტი, რაც კლინიკურად არ დასტურდება, რადგან ორსულობის ფაქტიში შეიძლება ქალმა საერთოდ არ იცოდეს, რადგან იგი ემთხვევა ციკლის მეორე ფაზას, მანამ სანამ ის ელოდება სავარაუდო მენსტრუაციის მოსვლას. ასეთ შემთხვევაში ორსულობის შეწყვეტის ფაქტი ჩვენ ვერ ვადასტურებთ. თუ მკაცრად არ აკონტროლებს ამ პერიოდს, ბუნებრივია მას შეიძლება გამორჩეს და რა უნდა შეიძლება გამოჩნდეს, მაგრამ განსხვავებით, აი შეუძლია რა აღნიშნოს ქალმა, რომ განსხვავებით იმ ციკლში ყურადღება არ მიაქცოს და შემდგომ გაიხსენოს, რომ ცოტა სისხლოვანი გამონადენი უფრო მეტი ქონდა, ვიდრე სხვა ციკლების არსებობის შემთხვევაში. აი შეიძლება ამას და ბუნებრივია ეს რჩება სტატისტიკის მიღმა და ეს ანამნეზში ხშირად გამოთვალისწინებს. ეს რჩება დაუდასტურებელ ფაქტად და ანამნეზისაგან სწორად აღნიშნეთ თქვენ, ანამნეზისაგან აბსოლუტურად დაკარგულ ფაქტად. თუმცა ვიცით, რომ როდესაც ფაქტორებზე საუბრობთ, ძალიან მნიშვნელოვანი შეიცვალა შეხედულება, არის წინასწარ განწყობა, მემკვიდრული ფაქტორი, მაგრამ ვიცით, რომ არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორები, რა თქმა უნდა, არსებობს ფაქტორები, რომელთა არსებობა ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიფიქროთ და ვიმსჯელოთ იმის შესახებ, რა შეიძლება განვითარდეს. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო ამ შემთხვევაში როგორც რეპროდუქტოლოგმა, რომ მე მიხარია ერთი ფაქტი. როცა ახალგაზრდები გეგმავენ ოჯახის შექმნას, უკვე დაიწყო მიმართვიანობა ექიმებთან. ეს ბოლო ორი წელია. მოვძანდებიან, მოდის წვილი, რომელიც გეგმავს მიმართებაში, სიტუაცია შეცვლილია. მიხარია, ეს არის თანამედროვე მიდგომა ჩვენი ქვეყნის, ეს არის თქვენი მუშაობის შედეგი, სხვათაშორის მასმედიის მუშაობის შედეგი, რადგან მაქსიმალურად გახსნილი არის ინფორმაცია იმის შესახებ, რა ინფორმაცია უნდა მიიღოს წვილმა, როცა ის ორსულობას გეგმავს, რა ინფორმაცია უნდა მიიღოს ექიმისაგან მაშინ, როცა ის დაგეგმავს ორსულობის ფაქტს. ანამნეზურად აუცილებლად უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ იქედან, რომ გარეგანი მონაცემი დიდ ინფორმაციას იძლევა ორსულის შესახებ, მომავალი ორსულის შესახებ, მოდით ასე ვთქვათ. ქალბატონის აღნაგობა, ჭარბი წონა, რომელიც რისკ ფაქტორი გახლავთ, უპირველეს ყოვლისა რისკ ფაქტორი გახლავთ ორსულობის შეწყვეტი. BMI, ანუ სხეულის მასის ინდექსი 30 და მეტი რისკ ფაქტორი გახლავთ. ასაკი. მოდით ვილაპარაკოთ ესე, რომელ ასაკში არის უფრო ხშირად ორსულობის შეწყვეტა. იქ სადაც ორსულობა მეტია, ხო ცხადია, 18-დან 35 წლამდე ორსულობა მეტია, შესაბამისად შეწყვეტილი ორსულობის ფაქტი მეტია, მაგრამ იზრდება ორსულობების შეწყვეტის რისკი მაშინ, როდესაც ქალბატონის ასაკი არის 35 წელი და მეტი. რატომ? იმიტომ რომ იზრდება ქრომოსომული აბერაციების რისკი. ენდოკრინული პათოლოგიები, მოგეხსენებათ, აჭერა გახლავთ, ენდემიური კერა ჩიყვის, ხო? სწორედ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის განსაზღვრა, გამოკვლევა ფრიად მნიშვნელოვანი გახლავთ იმისათვის, რომ არ მივიღოთ შეწყვეტილი ორსულობა. და თუ მივიღოთ ორსულობა, შემდეგ არ განვითარდეს ეს პათოლოგია. სწორად მართოთ. და აი აქ სწორად მართვის შესახებ მინდა მოგახსენოთ, რომ თქვენიც საქართველოში ფუნქციონირებს ანტენატალური მეთვალყურეობის პროგრამა, ხო, რომელიც მოიცავს ორსულობის უსაფრთხო მართვას და რაც შეიძლება უსაფრთხო მართვას და ჯანსაღი ახალშობილის დაბადებას, ჯანმრთელი მელოგინე ქალის არსებობას. სწორედ ეს ანტენატალური მეთვალყურეობის პროგრამა მოიცავს პირველ ვიზიტზე ორ მნიშვნელოვან ფაქტორს, ერთხელ მინდა აღნიშნო, ეს გახლავთ: ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა და რასაც აქამდე ჩვენ არ ვსაუბრობდით, ეგრეთ წოდებული უსიმპტომო ბაქტერიურის განსაზღვრა, ანუ შარდის კულტურალური კვლევა. ბაქტერიური აღმოჩნდა, რომ სწორედ ის შეიძლება გახდეს შარდის ბაქტერიური 10 მეხუთე ხარისხი და მეტი ბაქტერიების კონცენტრაციის არსებობა ორსულობის შეწყვეტის მიზეზს. ეხლა რომ გავაღრმავო ჩვენი საუბარი, 10 წლის უკან ჩვენ საერთოდ არ ვსაუბრობდით ანტიფოსფოლიპიდურ სინდრომზე. დღეს მიდგომ აბსოლუტურად გახლავთ სხვა, ხო? თრომბოპათიების არსებობა, თრომბოლიზური დაავადების შესწავლა. კი, საუბრობდით წითელ მგლურაზე, როგორც რისკ ფაქტორზე. საუბრობდით
გლურას ანტისხეულის არსებობაზე, მაგრამ ის, რაც თანამედროვე მედიცინა მოგვცა ანტიფოსფოლიპიდური სინდრომის შესწავლა, ამან მნიშვნელოვნად გააუმჯობესა ჩვენი როგორც ექიმების როლი ორსულობის შენარჩუნებაში. Და არავის არ მოუხსნია ისეთი ეტიოლოგიური ფაქტორი, როგორიც გახლავთ საშვილოსნოს განვითარების ანომალია. ორქიანი საშვილოსნო ერთი, მაგრამ განუვითარებელი რქის არსებობა, საშვილოსნოს ყელის პათოლოგიის არსებობა, მაგრამ ეს, რაც ახლა მე ბოლოს აღნიშნე, ორსულობას წყვეტავს არა 12, არამედ 12-დან 22 კვირამდე. Ანუ რატომ კონსულტირების ფაქტი მიუბრუნდა ახლა ციტომეგალოვის შავი ჭირის სახელწოდებით ცნობილ პრობლემას რომელიც ირაკლი, მაგრამ სენა და არენა ტორჩი ინფექციებმა ცოტა შედარებით დაუთმო სწორედ ქრომოსომულ პათოლოგიას. არავის არ მოუხსნია ციტომეგალოვირუსის ფაქტორი, ისევე როგორც წითელას ფაქტორი, წითურას ფაქტორი უფრო სწორად, ისევე როგორც ქლამიდიოზის, ჰერპეს ვირუსის ფაქტორი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, 2024 წელია, მაინც უფრო თანამედროვე მედიცინით ვისაუბროთ, ვისაუბროთ ქრომოსომული აბერაციების არსებობაზე. ანუ ყველაფერი მიდის მაინც მემკვიდრული ფაქტორის დიაგნოსტიკიდან. დღეს უკვე აღარავის აღარ უკვირს გენეტიკური სკრინინგი, დღეს არავის აღარ უკვირს უკვე ეპიგენეტიკური მიდგომაც კი საკითხების მიმართ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღეს იმდენად საფუძვლიანად და ღრმად წავედით ამ ყველა პროცესის კვლევაში, რომ ეპიგენეტიკური წინასწარგანწყობის ტესტებიც და ძალიან ბევრი მართალი გძანდებით, ირაკლი, აქვე მინდა გავაღრმავო ის თემა, რაც თქვენ ახლა წამოჭერით, რომ როცა წყვილი მოდის კვლავ დაუსვამ ხას, მიხარია, რომ ახალგაზრდები მობრძანდებიან ორსულობის და აუცილებლად ვეკითხებით პირველი რიგის ნათესავებში თუ იყო შეწყვეტილი ორსულობის ფაქტი. Да, ერთი разец არ გვისაუბრია და მინდა ვთქვა. შეწყვეტილი ორსულობის ეტიოლოგიურ ფაქტორში, რაც აქამდე ვილაპარაკეთ, ეს იყო ყველაფერი ქალისმიერი გამპირობებული ეტიოლოგიური ფაქტორი. მანდ მინდა მოგახსენოთ, რომ მამაკაცებს არანაკლები როლი ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ამ საკითხში მიუძღვით. ეს ისტორიულად ეს სტიგმები არსებობდა ზოგადად, მითუმეტეს ეხლაც გრძელდება. თუნდაც როცა უნაყოფობის პრობლემით მიბრძანდებოდა წყვილი, არა წყვილი, არამედ ქალბატონი ექიმთან გადაწეული იყო უკანა პლანზე მეუღლის ფაქტორი და დღევანდელი მედიცინა კი გამართულად წელში გამართულად გვეუბნება, რომ მამაკაცის როლიც საკმაოდ მაღალი გახლავთ ორსულობის შეწყვეტაში. ამის დიაგნოსტირების საშუალებას ჩვენ გვაძლევს შედარებით ახალი კვლევის მეთოდი, ეს გახლავთ სპერმის DNA ფრაგმენტაცია, რომელიც იმის საშუალებას გვაძლევს, ვივარაუდოთ კი არა და დიაგნოზის დონეზე უკვე ვისაუბროთ, მამაკაცის მიერ ხომ არ არის გამოწვეული ორსულობის შეწყვეტის ფაქტი კონკრეტულ წყვილთან. ესეც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სწორად დავგეგმოთ თითოეული ნაბიჯი, რომ კონკრეტულმა ქალმა ჯანმრთელი ახალშობილით მშობიარობა შეძლოს. ამ ყველაფრის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი აქტუალურია საკითხი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ თემაზე ორსულობის მართვა, ორსულობის მენეჯმენტი. Да, гацнобиერების დონეც ამახლ და ადამიანებმა უფრო მეტი იციან ამ პროცესის შესახებ. ეხლა ეს მედიის დამსახურება, ზოგადად ინფორმაციის ხელმისაწვდომობების დამსახურება, სოციალური ქსელები, ინფორმაციის ადვილად მიღების შესაძლებლობა მეტნაკლებად ადამიანებს აძლევს სწორ ინფორმაციას როგორ მოიქცნენ. მაგრამ ეს ეხება შემდეგ ეტაპს. თუმცა ვიცით რომ ორსულობის მართვის დროს ძალიან მნიშვნელოვანია ის პროცედურები, რაც მანამდე, ანუ ოჯახის შექმნამდე დაგეგმილი პროცედურები. აი, სწორედ ოჯახის შექმნამდე დაწყებული გამოკვლევები, მიდგომა არის გარანტია, რომ ორსულობის დადგომას არ შეექმნება პრობლემა. აი, რა უნდა გაკეთდეს ორსულობის დადგომამდე, იმისთვის, რომ არ დადგეს სპონტანური აბორტის რისკი. ძალიან სწორი შეკითხვა გახლავთ, მადლობა ამ შეკითხვისათვის. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ წყვილების მომართვიანობა გაიზარდა, ახალგაზრდების მომართვიანობა გაიზარდა. აუცილებლად ვთავაზობთ თითოეულ წყვილს მასზე მორგებულ კვლევას. ანამნეზიდან გამომდინარე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა ტრივიალურს და ჩარჩოს სახით, არამედ ყველაფრის გათვალისწინებით, ეღან მოგახსენეთ გარეგნობიდან დაწყებული პირველი რიგის ნათესავების ანამნეზის გათვალისწინებით ინდივიდუალურად შერჩეულ კვლევას წყვილისათვის. თუმცა ახლავე გაუსვამ ხაზს, რომ პრევენტაბელური ორსულობის შეწყვეტა მაინც არ არის მიუხედავად თანამედროვე მედიცინისა, მაგრამ ჩვენ ზემოთ ვილაპარაკეთ რისკ ფაქტორებზე.
აი ამ რისკ ფაქტორების გამორიცხვა შეგვიძლია. Медицина დღეს ინდონეზია არის რომ რაც ხველ გვეწაფება მეტნაკლებად რისკ ფაქტორები გამომავლინოთ. Მინდა მოვახსენო ახალგაზრდებს მოვახსენო. Იმ მომავალ წყვილებს მოვახსენო, მომავალ მშობლებს მოვახსენო რომ წოლითი რეჟიმი ეგრეთ წოდებული გაუთავებლად პროგესტერონის რიგის პრეპარატების მიღება ან ქორიონალური გონადოტროპინის მიღება არ გაახანგრძლივებს ორსულობას. Არ იძლევა ის იმის გარანტიას, რომ ორსულობა შენარჩუნდება და ჯანმრთელი ახალშობილი დაიბადება. Სწორედ აქეთკენ მოდის, რა თქმა უნდა, სწორედ აქეთკენ მოდის თქვენი შეკითხვა, რომ დროზე განხორციელებული ექიმთან ვიზიტი იძლევა სწორად გამოკვლევის საშუალებას კონკრეტულ წყვილთან და სწორი სქემის შემუშავებას, რომ შევძლოთ ჭალებში, რომ ვთქვათ, ლელოს გატანა და ჯამთელი ახალშობილის დაბადება. Და მაინც როდესაც მრავალჯერადი სპონტანური აბორტი ხდება, როგორ შეიძლება გართულდეს მდგომარეობა? ამ შემთხვევაში ბუნებრივი როდესაც დაგვიანებულ ეტაპზე სპონტანურ აბორტზე საუბარი, რომელიც გამოხატულია უკვე და მას ხალს შეუძლია აღრიცხვის, ამ შემთხვევაში უყურადღებამ შეიძლება მნიშვნელოვანი გართულებების გამოიწვიოს. Რა უნდა მოიქცეს? როგორ უნდა მოიქცეს? ნერვული სისტემაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. ხშირად ქალბატონს, აი 1 2 3 მომხდარი შეწყვეტილი ორსულობის ფაქტი ძალიან მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობამდე მიყავს. აუცილებელი ხდება დამხმარე სპეციალისტის ჩარევა, საჭიროც არის დამხმარე სპეციალისტის ჩარევა, რადგან ქალბატონი გონებრივად ემოციურად უნდა მოემზადოს იმისათვის, რომ სწორი გამოკვლევები ჩაიტაროს, შეგნებულად უნდა მიუდგეს იმ საკითხს, რომ ამ გამოკვლევების ჩატარება აუცილებელია იმისათვის, რომ სწორი მკურნალობა დაინიშნოს, რომ კონკრეტულად მან შეძლოს დედად გახდომა. და ბოლო შეკითხვა. როგორ უნდა მოიქცეს ქალი, რომელსაც რამდენიმე სპონტანური აბორტის შემთხვევა ფიქსირდება, რა უნდა გაითვალისწინოს, როგორი არის ზოგადად აი ცხოვრების წესი და რეკომენდაციები, რა შეიძლება გავიგეთ, რომ წოლა არ შეიძლება თანამედროვე გაიდლაინებით ბევრი რაღაც შეიცვალა, აი როგორ უნდა მოიქცეს იმ შემთხვევაში, რომ მან ორსულობა გააგრძელოს და მივიღოთ შედეგი? უპირველეს ყოვლისა, ეს არის ექიმთან ვიზიტი. შემდგომ ჩვევებიდან უნდა ამოვიღოთ ბევრი მავნე ჩვევა. ეს არის ალკოჰოლი, ეს არის სიგარეტი. 10 და მეტი ღერი სიგარეტი დღეღამეში. ეს არის გამშვები მექანიზმი იმისა, რომ ორსულობა შეიძლება შეწყდეს. არასწორი კვება, ხშირად ფასტ ფუდზე გადასვლა. ეს არის გამშვები მექანიზმი იმისა, რომ შეიძლება ორსულობა შეწყდეს. რადგან ნორმალური სრულფასოვანი საკვების მიღება, რომელიც გაჯერებული გახლავთ ჯანსაღად ვიტამინებით, რადგან ენერგეტიკული სრულფასოვანი ბალანსის არსებობა ორგანიზმში აუცილებელი არის იმისათვის, რომ სრულფასოვანი ნაყოფი ჩამოყალიბდეს დედის ორგანიზმში. და შემდგომ, რა თქმა უნდა, ექიმის სხვა დამატებითი რჩევის გათვალისწინება, სწორი გამოკვლევების დაგეგმვა და სწორი მკურნალობის შერჩევა. ასე რომ ყველა მომავალ დედას უსურვებ ორსულობის ბოლომდე მიტანას და ჯანსაღი ახალშობილის დაბადებას. დიდი მადლობა საინტერესო რეკომენდაციებისთვის. იმედი მაქვს ფაყურებელი გაითვალისწინებს და თუნდაც ავიცილებთ იმ ფაქტორებს, რომლის დაგეგმვა შეიძლება. გასაგებია, რომ ქრომოსომულ და გენეტიკურ ფაქტორს თავიდანვე რა ვიცილებთ, მაგრამ არის ფაქტორები, რომლის თავიდან აცილება შეიძლება და მითუმეტეს, როდესაც არსებობს ეპიგენეტიკა, როდესაც არსებობს რაღაცის წინასწარ განწყობა, თვით გენეტიკური წინასწარ განწყობის გადაგეგმვას კი. დაგემშვიდობებს, წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ იმპულსის შეკითხვას მეან გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი ირმა რამიშვილი პასუხობდა. ამით კი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახო და მე ჯანმრთელობას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.